მოგესალმებით, კოლეგებო. მე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო იმ პრობლემებზე, რაც ამ ბოლო დროს გრძელდება ჩვენ სამეზობლოში და არა მარტო თქვენი ყურადღება, არამედ მთლიანად ქართული საზოგადოების ყურადღება მივიქცია. საზოგადოებაში ვიგულისხმებით ჩვენც, პოლიტიკოსებიც, მათ შორის უმრავლესობაც, უმცირესობაც, საპარლამენტო თუ არასაპარლამენტო ოპოზიცია, იგულისხმება მედია, იგულისხმება არასამთავრობო ორგანიზაციები, იგულისხმება ექსპერტების კორპუსი და მთლიანად ქართული საზოგადოება. ვითარება, როგორც ჩანს, კრიტიკულ ფაზაში შედის. მე ვგულისხმობ სამხრეთში მიმდინარე პროცესებს, ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე პროცესებს. გუშინდელი დღით დადასტურდა კიდევ ის ეჭვები, რომ ვითარება კონტროლიდან გადის. როგორც ჩანს, ვითარება კიდევ უფრო დამძიმდება და ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი სახელმწიფოს, ქართული სახელმწიფოს ბედიღბარი. მე ვფიქრობ, რომ ყველანი უნდა შევთანხმდეთ და ვერანაირ საფუძველს ვერ ვხედავ, რომ რატომ ვერ უნდა შევთანხმდეთ იმაში, რომ დღეს საქართველოს, ქართულ სახელმწიფოს ჭირდება საფრთხეების თავიდან აცილება. ეს სავსებით შესაძლებელია, ოღონდ არის რამოდენიმე პირობა, რომელიც ჩემი ღმართმენით და გონია, რომ არ ვწდები, არის შესასრულებელი. პირველი, უნდა შევთანხმდეთ იმაში, რომ საქართველო არის იმ ზონაში, სადაც ზომიერად არის საფრთხეები, პოტენციაში არსებობს საფრთხეები. რა ჩვენ პირველ რიგში უნდა გამოვრიცხოთ, ეს არის არხეინად ყოფნა, იმიტომ რომ არხეინად ყოფნას შემდეგ აუცილებლად მოსდევს პანიკა, თუ რაიმე მოხდა, ღმერთმა დაგვიფაროს. პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება ცოდნა ამ პრობლემის, გაანალიზება და რაც მთავარია, სიმშვიდე. ამაში ძალიან დიდი როლი უნდა ითამაშონ როგორც პოლიტიკოსებმა, ასევე მედიის წარმომადგენლებმა. მე მივესალმები მედიის იმ ინიციატივას, რაც მათ ამ დღეების განმავლობაში განახორციელეს ერთად, ერთსულოვნად. ეს არის იმ კადრების არჩვენება, რომელსაც შეიძლება და მოყოლოდა აქ გარკვეული პროვოკაციები. ის კადრები გათვლილი იყო რელიგიური შუღლის გაჩენაზე და დღეს საქართველოს ეს ძალიან ძალიან არ ჭირდება. მით უმეტეს, თუ ჩავთვლით, რომ ქვეყნის გარეთ ალბათ არიან ძალები, არის ქვეყნები, ამ ქვეყნებში ძალები, რომლებსაც ძალიან სურთ კავკასიაში დაინთოს ცეცხლი. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება, მოგიწოდებთ ყველას, მე არ ვამბობ იგივე პოლიტიკურ ოპოზიციას მოგმართავთ ამ შემთხვევაში, მე არ ვამბობ, რომ ჩვენ უნდა შევრიგდეთ, ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს საკამათო ერთმანეთთან და როგორც ჩანს მომავალშიც გვექნება, მაგრამ აი ამ საკითხზე შევთანხმდეთ ჩვენ, რომ ყოველთვის, როცა ამ საკითხზე ვისაუბრებთ, ვიქნებით კომპეტენტურები და რაც მთავარია, პასუხს ვაგებთ ჩვენს ნათქვამზე, იმიტომ რომ რელიგიური პრობლემატიკა არის ყველაზე სენსიტიური და ძალიან ხშირად კაცობრიობის ისტორიაში ეს ცნობილი არის, რელიგიური დაპირისპირება არის ყველაზე სისხლიანი და ხანგრძლივი. მე მინდა მხარდაჭერა გამოუცხადო საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, სპეცსამსახურებს, მინდა აღნიშნო, რომ სისტემა მუშაობს გამართულად და ასევე მინდა ყველას მოგიწოდოთ, რომ ჩვენ შეგვიძლია ვაკრიტიკოთ ეს ორი სტრუქტურა, მაგრამ ამ საკითხში მათ უნდა იგრძნონ ჩვენი მხარდაჭერა. ქართული პოლიტიკური სპექტრის მხარდაჭერა, ისე გულისხმობ შინაგან საქმეთა სამინისტროს და სპეცსამსახურებს. ასე რომ, ძვირფასო მეგობრებო, მოგიწოდებ ყველას, ვიყოთ ფხიზლად და მშვიდად. დიდი მადლობა.